მოკლედ ბესოხარძიანის ისტორია იწყება სადღაც 2006 წლიდან, როდესაც ზურაბ ადეიშვილმა, იმდროინდელმა გენერალურმა პროკურორმა ესე იბარებდა ბიზნესმენებს, რა უნდოდა ეხა ბესოხარძიანს, ზურაბ ადეიშვილის მეგობარი არ იყო და რა უნდოდა მის კაბინეტში ბესოხარძიანს არ ვიცი, მაგრამ ეს დაიბარეს. გესწრებოდნენ რამოდენიმე ადამიანები და პირდაპირ განუცხადეს, რომ კუსპაზე რომ სიხარ, კუსპა მოგეხსენებათ ყო სიხარ ერთ-ერთი ბიზნესი იყო მამაჩემის და განუცხადა პირდაპირ რომ უნდა გადაიხადო თანხა. ეს თანხა დაუსახელა $5 მილიონი იყო და მოკლედ, როდესაც გაიაზრა უკვე მამაჩემა რაშიც მდგომარეობდა საქმე, წამოვიდა და დაიწყო ამ თანხების მოძიება. რა თქმა უნდა, რომ ეს თანხა გადაიხადა, წინააღმდეგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, მოუწევდა პრობლემები შეექმნებოდა, მოკლედ რო ვთქვათ. ეს თანხა გადაიხადა ინგლისური კომპანიის მეშვეობით. ამ კომპანიის სახელს ნამდვილად ვერ გავიხსენებ, მაშინ არსებობდა ესეთი კომპანია. იძულებული გახდა, რომ კუსპა ჩაედო ამ კომპანიაში და ამ თანხის გადახდა მოხერხდა. ჩაარიცხნეს ეს თანხა. ამ თანხის ნაწილი დაახლოებით მე ბოდის ვიხდი, რომ რაღაც თანხებზეც მიწევს საუბარი, ხა კაცი აღარ არის ცოცხალი და სწორად გამიგოს თქვენს და საზოგადოებამაც, რომ უბრალოდ ფაქტებია და უნდა ვთქვა. ამას ეხ გადამწყვეტი მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. დიახ, თანხების და ქონების გამო აწამეს ეს ადამიანი, ამიტომ რა თქმა უნდა მოგიწევს თანხებზე საუბარი. არა მარტო, როგორც კაცები არ მოწონდათ მათ, კაი ადამიანები არ უყვარდათ მათ და ამიტომაც მე ესე ვიტყოდი და რა თქმა უნდა თუ რამე იყო კიდე ადამიანის უკან, კარგი კაცის უკან, იმასაც არ თმევდნენ ისინი. უბრალოდ ერთი რამე დაავიწყდათ, რომ ღირსებას ვერ ართმევენ ეგეთ კაცებს და ისაც საერთოდ ის დროებით იყო, ამაზეც ვისაუბრებთ ჩვენ, რომ ჩვენს დავიბრუნეთ და ვერაფერი ვერ წაგვართვა მათ დასამწუხაროდ. გავჩერდი იქ, რომ ეს თანხები გადახდა მოხდა, ხო აქედან ხომ $5 მილიონი $1,500,000 აყედინეს სიღნაღში, წნორში აყედინეს, უბრალოდ წნორში აყედინეს რაღაც გაურკვეველი ავტოფარეხი აუქციონის წესით, სადაც მარტო თვითონ იჯდა ამ აუქციონზე და ესე აყედინეს ეს ავტოფარეხიც. ასევე სასტუმრო მაშინ ეკონომიკის სამინისტრომ დაახლოებით იგივე წლებია, შეიძლება ცოტათი უფრო ადრეც იმდროინდელმა ეკონომიკის სამინისტრომ წაგვართვა სასტუმრო აფხაზეთი ძველი ესეთი მდებარეობდა ვაჟაზე, სადაც დედაჩემს ეკონომიკაშოს ჰქონდა ქორეოგრაფიული სასწავლებელი ქართული ცეკვის. ესეც დაგვინგრიეს, ანუ ასე ვთქვათ, ხელოვნებასაც ეხებოდნენ ისინი, აქ არ იყო მარტო ეხა ბესოხარძიანის იმაზე დედაჩემის ცეკვის სტუდიაც დაანგრიეს და 10 მესაკუთრე ყავდა, მათ შორის ბესოხარძიანის ერთ-ერთი დაიჭირეს და ამ ასე ვთქვათ, მძევლად ყავდათ ეს ერთი ადამიანი და დანარჩენი 9 იძულებული გახდა მესაკუთრეები მოწილეები, რომ ერთ ლარად ეჩუქებინათ სახელმწიფოსთვის. მათ ჩემს ახლა 4 შვილი ყავდა და ეცინებოდა, ახლა ჩემს შვილებს ვაჩუქებოდა. ნუ ესეთი წესი იყო მაშინ. მათი სტილი ეს იყო. ესე გაგრძელდა ამ ქონების წართმევის ნაწილში. პრინციპში კუსპის ნაწილზე უფრო ცლად გავაგრძელებ ესე როგორ დაიწყო, ასე ვთქვათ, მამაჩემზე ზეწოლა და მის და სახელმწიფოს ურთიერთობა ესე დაიწყო. შემდეგ უკვე 2011 წლის 16 ფებრუარს მამაჩემს აჩერებენ ვარაზის ხევში, აი იქ სადაც ესტაკადა მთავრდება, დაახლოებით იმ ადგილას აჩერებენ სოდის და კუდის თანამშრომლები. მაშინ იმ წლებში არ იყო 2011 წელია ამდენი ვიდეო თვალი და ის ამ ქალაქში არ იყო და მოწმეც არ არსებობს. არსებობს 10 მოწმე, რომელიც 10-ვე არის თანამშრომელი.